Bisa savon şu da bisa cürpüsü mügobre bu. Bu dişimi de mugi xo timiz gamurum. Datk mı dişçe xodre bi gamu tovet. Des sapat yo mize zitik o gamu çoğuli. Çün amram nevi dresinat samigriloşi gahdit. İp konuda medat sayinteresu şe xodre bi. Xeziş bile bastan. Saşılır bir yerden de artık bunda sazıgoyla bastan da masal edilipten gerçi. Skola şetski bir gavit. Kako tilisi nakit. Skolaş. Ay amiz gamu gavi, icelü gavi, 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 datkmuli şefkadır. Des, memekini basa u bayrtu yöntan, si var uzer, u gör gör ardez bavş. Mıram, vidire maşı ud gavode, minde şegaksin ud. Razi yi kvadri laparaki. Me pikrop, ay şeksine ve mito masa çıkarım, sistema şi muakciyot, çöni humanori pedagogis ziritadi cnebevi. Sertut, Amaski çensu leksiyevski kuya humanur pedagogis sapuzlubi magram faktör desaris humanur pedagogis mokle kurs. Italian mokle. Ara, zel didi medi maksuru ragatsa dros çınupo çavuğmar debit am pedagogis iş uyat moğlenebs. Ay şeksinde baki arası heba. Humanur pedagogis aks ori sapuzeli. Erti yavaş. Sulyereba, ახსოთ ქნესა სულიერება შედის რწმენა სულის უკვდაება ჩვენი ცხოვრების რაობა დედამიწაზე ხო ეს ერთია და მეორე საფუძველია სიყვარული სიყვარულის ძალა მნიშვნელობა და მისი გამოყენება ჩვენ ცხოვრებაში ამ უდიდესი ენერგიისა როგორც გახსოთ სულიერება Söyleri bir sinebam, çeş yazı o muktsam, kagoy marta zo gerti sinebani. Kaso, skola, rumelis, arisara, rağazdatsı sebu neba. Aramet, suli sağmalı biz kibe de iş çönşiye, masa olebeli şiye. Masa olebeli, rumuz zirtadi şinarsı, iş arısırım, nateli mohpinos. Nateli mohpinos, kuyak anazda halks. Ay, iş rasa çakitevde, maçkovari. Ama duruz gagotize çağırmadı, gagotili, როგორც გაერკვა არ არის სასწავლო პროცესის ორგანიზაციის ძირითადი ფორმა ის ცხოვრების ფორმა საერთოდ ცხოვრების რაღაცა ძალიან ამაღლებული რგოლია ბავშვი უნდა გაგვიძინოს უნდა ცხოვრობდეს და ამ ცხოვრებაში სწავლობდეს ხო აი ეს ცნებები და მათ შორის ჰუმანურობაც რომელიც უფრო ღრმა ყოფილა ვიდრე ჩვენ ეს გვესმოდა ესე იგი ეს ნიშნავს რომ მოუკვდავია და ადამიანი თავის თავში უკვდავებას დაეძებს, ღმერთს დაეძებს, საკუთარი თავის შემეცნებაშია. აი ეს არის უმენ სანსკრიტულად. აი ყველაფერი ეს ჩვენ გავიცნობიერეთ და სწორედ ამის ამის ამ ცნებათა შინაარსით განსაზღვრეთ ჰუმანური პედაგოგიკის რაობაც. ამ პედაგოგიკის ძირითად მიზანი ის არის, რომ მიიყვანოს ბავშვი საკუთარი თავის ღირსებამდე და გაგებამდე, ვინა ვარ, სული ხსენებ ხომ და კიდევ ერთ მომეცნება გავიცანო გურამიშვილის სიტყვები. Maçumum da hiç öde saçurla tavi sadao, vinaris, sidam musula, sadaris, cava sadao. Ay tu ama hepsi çava pikret çöni bavşi. Sasklo çoruz periş, da es tormeti celiya. Tu ama ze çava pikret, tu çava pikret rom, mas raca filosofiyor iç armud gemim da konde samkaroze, çöz planeta ze adam mita çorbe sakutar tavze, o, mizez şede gümrü kavşir ebze, tu es çöni muakhir ket, mas şegulat kuatrom, ჩვენ ბავშვი ჰუმანურად აღზარდეთ და განვანათლეთ. შემომზადეთ ცხოვრებისათვის. მე აღარ შეუდგები ტრადიციული პედაგოგიური პროცესების ანალიზს, რადგან იქ ეს ყველაფერი არ ახდება. ხდება რა თქმა უნდა ერთი კარგი საქმე, რომ ბავშვს ვასწავლით ცოდნას, ვაძლევთ იმ ნორმებს, რაც განსაზღვრულია სტანდარტების პროგრამების სახელმწიფოს მიხედვით. ჩვენი ბავშვები ძალიან კარგად აბარებენ სახელმწიფო გამოცდებს და სხვადასხვა გამოცდებს კიდევ, მაგრამ აი ეს ერთი მხარეა მხოლოდ და თანაც არა თლად მნიშვნელოვანი ადამიანის პიროვნების აღზრდის საქმეში. პიროვნება უფრო რთული მოვლენაა, ვიდრე ცოდნით გამოტენილი თავი, რაც ამ და საუკეთესო ცოდნა იყოს ეს. პიროვნება ამ ცოდნისადმი დამოკიდებულებაა, პიროვნება ცხოვრების აზრია, ცხოვრების მიზანია, პიროვნება ნებისყოფა. თუ ეს ყველაფერი არ აქვს ადამიანს, მაშინ იმას პიროვნებას ჩვენ ვერ უწოდებთ. ახლა ყველას უნდა პიროვნება გვერქვას, მაგრამ დავიხსოვოთ, რომ
უნდა კონდეს ცხოვრების აზრი, უნდა კონდეს გარკვეული მიზნები, უნდა კონდეს ნების ყოფა. Თუ ესენი დავკარგეთ, ან გვაკლია, მაშინ პიროვნებაზე ლაპარაკი წარმოდგენილი იქნება. Გამანეზეთ ტრადიციული სწავლებაც და აღზრდაზე ვთქვით, რომ ეს არის ავტორიტარული, ანუ იმპერატიული, ნუ ძალადობის პრინციპზე აგებული. Რაც ამ დათქმილად ელაპარაკობა აქვს, ეს არის აი დაშაქრული ურთიერთობა. Რა, აი ციცაკი რომ დავშაქროთ. Ხო, რაღაცა გემოკი დაიკარგება, მაგრამ ციცაკის რაღაცა ნაწილსაც შეინარჩუნებს. Ამრიგად დაშაქრული ჰუმანურობა, ანუ დაშაქრული ავტორიტარიზმი, რაცაგველია, თავისთვის იმებს არ კარგავს. Იგი მაინც ავტორიტარულია. Აი ამას მე ხელახლა არ შევდგები, მაგრამ შეგახსნათ ერთდებულებასაც. Მოდის ახალი თაობა. Ახალი თვეს ახალი თაობა მართლაც ახალია. იცით განემით, რომ ეხლა დაიბადა, დღეს მოვიდნენ ეს ბავშვები, გუშინ არ იყვნენ და აი გაჩნდნენ. Ამაზე კი არ არის ლაპარაკი. ეს თაობა ახალია თავისი თვისებებით. ასეთი თვისებები ადამიანებს თავის განთავების ისტორიაში ჯერ არ ჰქონიათ. Ისინი მოდიან სხვანაირი თვისებით, სხვანაირი ნებისყოფებით, სხვანაირი დავალებებით, უფრო ფართო, რაღაც ძალიან გაფართოებული აზროვნებითა და ნიჭერებებით, იცით? მრავალმხრივ ნიჭერებით. Ნუ თქვენ იცით ახლა, ამ ბოშებს ვინდა არ ქვა ჰიპერაქტიურები. მასობრივად და არ ქსპიროდარში, იმიტომ რომ ვერ აიტანეს ამ ბავშვთა ქმედებები, გაკვეთილი სპირვებში, ეს კლანი ბავშვები ყოველთვის ცქმუტავენ, რაღაცას ითხოვენ, ვერ ითმევენ და სხვამგვარი. აი დავარქვით ჰიპერაქტიურები. ისინი ჰიპერაქტიურები კი არ არიან, არა, ცხოვრებას მოწურებულები არიან და ესწრაფიან ამ ცხოვრებას, არა. აი ბავშვები ახალი თაობა მოგვიდა, ახლები არიან ისინი თავიანთი დანიშნულებებით, რაც მათ უნდა განახორციელონ ამ საუკუნის ალბათ 40-იან, 60-იან, 70-იან, ამ საუკუნის დასასრულამდე, რა თქმა უნდა. შეიძლება მე რაც გაგზავნეს, მაგრამ ეს საუკუნე მათ უნდა აღასრულონ. ხო, თაობა ასეთია. როგორი პედაგოგიკა დავახვდეთ ჩვენ მათ? დავახვდეთ ძველი პედაგოგიკა, ავტორიტარული, ძალისმიერი, ისეთ როგორსაც მე მასწავლიდნენ 30-იან, 40-იან წლებში და ისეთ როგორც ასწავლიდნენ შეიძლება 19 საუკუნეშიაც. Არა? Ასე რომ ჩვენი პედაგოგიკა როგორიც იყო ავტორიტარული, შეიცვალა მარტო კაბინეტების მოწყობილება, შეიძლება შეიცვალა, ნუ რაღაცა გემოვნებები, რა თქმა უნდა, რაღაცა შეიცვალა უკეთესობისაგან, მაგრამ აი სტილი, ანუ ძირითადი პრინციპი, რომ ბავშვი საზრდას საფუძვლად უძებს წახალისება და დაჟა, ხო, აი ეს დღემდე შემორჩა ჩვენ სკოლას. ამიტომ ასევდის ტონი, ჰონა, ახსნა ყურადღებით მიიჩნიეთ, რომ ვინ მასალები და სხვა, ეს ყველაფერი ავტორიტარული გავლენებია. მე ახლა აღარ დაუბრუნდები ამის განხილვას, მხოლოდ შეგახსენებ კიდე, რომ ჩვენ ვილაპარაკებთ თანხმობის ფსიქოლოგიაზე, რომელიც უპირისპირდება მართვის ფსიქოლოგიას. მართვის ფსიქოლოგია ჩაუბაროთ ავტორიტარულ სკოლას, ავტორიტარულ მასალებს, მათ გამოიყენო, იმიტომ რომ სხვა მაინც ვერ გამოიყენება, მაგრამ თანხმობის ფსიქოლოგია ეს განუყრელი თვისება არის ჰუმანური პედაგოგიკისა. Ну, აი ეს გახსენებები. ახლა კი შევუდგეთ ძირითად თემას. როგორ გვიყვარდეს ბავშვი? Ჯერთი ერთი გავერკვეთ იმაში, რა არის სიყვარული და რა ძალა აქვს მას. იყო ერთი ასეთი ფილოსოფოსი კანტი, ყველას ალბათ ეს სახელი გეცნობათ, კანტი. ამ კანტს აქვს ნათქვამი: ორი რამ მაოცებს მე ჩემს ცხოვრებაშიო, ერთი ვარსკვლავებით მოჭედილი ცა და მეორე ზნეობრივი კანონი ჩემში. მას უდიდეს ფილოსოფოსი ჩვენი დედამიწისა გაოცებული იყო იმით, რომ ცა მოჭედილია ვარსკვლავები და როგორ მოხდა ეს, ვინ გააკეთა და როგორ შექმნა, და მეორე კიდე იმით, რომ მასში თურმე ზნეობრივი კანონი წინას არის შესახული. ალბათ ის გულისხმობდა სინდის, რომელიც ნამდვილად წინას არ გვეძლება ჩვენ. დაბადებული ბავშვი უკვე სინდისით არის დაბადებული, მაგრამ მე უნდა გავუღვიძოთ ეს სინდისი და განუვითაროთ, თუ კი რასაკვირველი ამას მოანდომებთ. აი კანტი ამით იყო გაოცებული. ხო,
Mes üfikre çemtiz mes xor maotsebs, rats kvar mod, esas maotsebs me moçedili tsats da sneobri kanonebi çevşi, magram aris kidev çemtiz svaram saotsreba, romelsats veravitari axsne ver moepoba da romelis gamots me didat miamaqeba tavi. Erti aris is rom me muazroni adamiani var. Vazroni. Vazroni barat chvelta donese. Armet titkmis da ay gmertis nishnis kvesh. İman damlutsa azron vesat bize iman miçela da me tavisi azronba. Me vazronep. Da chemi azronovit? Gamotslebas kvine sibrznes vimushaeb, metserebas vavitareb, kulturas vavitareb, chemi azronebit. Şezov mezdorum, chens momval taobas გამოსლება დაუტო ციგნებით იქნება სანახოვები თუ სხვადასხვა ტრადიციები და სხვა ესენიც დაუტო აი ეს აზროვნება თქვენ არ გაუცხებთ ჩემო ჯერფას უმეგობრებო რომ მოაზროვნე ადამიანი ხართ მოაზროვნე თითქოს ესეთვისებია რომ ვარ რა მოხდა აღარ ვაქცევთ ყურადღებას ამას არა მაგრამ არათუ მივაქციოთ უნდა დაუხვეწოთ ჩვენი აზროვნება სრულყოთ ჩვენი აზროვნება ის არ დაიკარგოს რაღაცა დაკოცმაცებულ საქმეებზე წვრილმანებზე ავნაშევა ჩვენი აზროვნება როცა ძალიან დიდი საქმეები გვაქვს გადასაწყვეტი არა აი რა არის აზროვნება მე მართლა მიამაყებ რომ მოაზროვნე კაცი ვარ ვაზროვნებ მე და ამრიგად ადამიანი ვარ მეორე რაც მე მიამაყებ ეს სიყვარულია მე სიყვარული ვიცი მე სიყვარული სწორედ გააზრებული არა ისეთ როგორც ცხოველმა იცის რა თქმა უნდა ძაღლსაც უყვარ თავისი ლეკვები და ეფერება და ზრდის კიდეც და იცავს კიდეც ხო და თითქმის ყველა ცხოველს უყვარს თავისი ნაშიერი მაგრამ მე სხვანაირად მიყვარს მე აზრდი მიყვარს და ჩემ აზრს კიდევ ჩაერთო აზროვნებითი ზრუნვა რომელშიც გული მონაწილეობს ესე იგი მე ვზრუნა რომ ამ ზრუნვის სიყვარული გამოავლინო ჩემი იმათ მიმართ ვინჩოთვის ჩემთვის ჯირფასნი არიან საერთოდ ხალხის მიმართ მაშასადმე მე ვაზრნებ და მე მიყვარს ისე ესაც ღმერთმა მინაწილა მე როგორც თუ ამათავად ღმერთს უყვარს სწორედ მან მიქადაგა მე გიყვარდეს მოყვასი შენიო აი ეს ორი რამე მე მინდა რომ თქვენს გაგაოცოთ ამან ხშირად ჩაფიქრეთ მართლა რა არის ეს სიყვარული თქვა და გამიქრა მე სიყვარული რა მოხდება ჩემ ცხოვრებაში რა მოხდება ჩემ დავიკარგები და თუ აზერ წამერთო ნუ ამაზე სწორედ ნათქვამი ღმერთს როცა უნდა კაცი დასაჯოს გონებას წაართმევსო გააგიჟებს არა და მეტი დასაჯელი რა უნდა იყოს მაშასადმე აზრი და სიყვარული ჩვენი განუყრელი თვისებები არიან ეს ის თვისებებია რომელიც ღმერთს ახასიათებს მისგან მივიღეთ ჩვენ როიტყვან ხოლმე ღმერთმა შექმნა ჩვენ თავის ხატადო ეს ხატა ხატობა ღმერთსა ჩემი გარეგნული სახე კი არ არის არა არამედ აი ეს არის რომ მე მოაზრუნე ვარ და მე მიყვარს ამაშია ღმერთის უმაღლესი ხატები აი ეს ორი ძალა ამრიგად ვამთავრებ ამაზე ლაპარაკს რომ მინდა თქვენც გიამაყებოდეთ ეს ორი თქვენი თვისება ერთსაც განვითარება უნდა ჩვენს აზროვნებას უნდა ამაღლდეს ჩვენი აზროვნება დაიხვაწოს დასუფთავდეს და მეორესაც განვითარება უნდა რა გვიყვარდეს როგორ გვიყვარდეს შეიძლება არ გვიყვარდეს რას თუ არ გვიყვარს იქვე სიძულვილია ჩასაფრებული მაშალმე გძულს არა კარგია რომ ჩემს გულში სიძულმა დაიბუდოს კარგია რომ სიყვარული წამერთვას ფილოსოფიურ წიგნებში ნათქვამია შემდეგი აზრი ყველაფრის საწყისი ენერგიაო აი როგორც იოანეს წერს დასაწყისში იყო სიტყვა სიტყვა იყო ღმერთთან ღმერთი იყო სიტყვა სიტყვა ანუ ლოგოსი ანუ რაღაცა აი ასეთი შეკუმშვილი იდეა აზრი აი ის გაიხსნა იდეა რაღაცა წარსულში ის გახსნა ღმერთმა ხო მეშემეობენ პირველი აფეთქება მოხდაო და აი იმის გახსნით დაიწყო ყველაფერი ხო ესე იგი ის რითაც ეს ყველაფერი დაიწყო რა იყო ესა აზრი იყო ღმერთის აზრი იყო ღმერთის იდეა იყო
ან ხო თქვა მან დაიყოს ქვეყანა უდა შექმნა ქვეყანა. აი ეს იყო. ამიგეთ აზრი ყველაფრის საწყისი ენერგიაა. მის თავში ღმერთი დგას, მაგრამ აზრი მისგან მოდის, ყველაფრის საწყისი ენერგია. აი რასაც კი ხედავთ ირგვლად თქვენ თავსაც სარკეში, ეს ყველაფერი აზრით შექმნილი სინამდვილეებია. ყველაფერი, ყველაფერი. უკლებლი ყველაფერი. რაღა არის სიყვარული? ამაზე კიდევ ვიტყვიან ფილოსოფები და სულიერი მოაზროვნეები. სიყვარული არის ყველაფრის შემოქმედებითი ენერგია. ისინი ერთად დაიბადნენ, აზრი და სიყვარული. ერთდროულად გაჩნდნენ, ისე კი რომ ჯერ აზრი, მერე სიყვარული, ისინი ერთად გაჩნდნენ სამყაროში და ერთად დაიწყეს საქმიანობა. მარტო აზრი ჰქონდა და სიყვარული არა, შეიძლება არც კანტი გაოცებულიყო ამ ციური სილამაზით და ზნეობრივი კანონით თავის თავში და არც ჩვენ ჩვენი აზრითა და სიყვარულით. ხო, მარტო აზრი დამანგრებელი ძალა შეიძლება იყოს და აღმაშენებელიც და როგორ მიმართებას მიიღებს, ან სად როგორ მოიქცევა, ეს უკვე არ ვიცი რაზეა დამოკიდებული, უნდა ვიკითხოთ, ხო? მაგრამ თუ აზრს სიყვარული შეერია, ის უთუოდ შემოქმედებით მიმართებას მისცემს. გახსოვთ ქართული სიმღერა, რაც ტურბას დაუნგრევია, სიყვარულს უშენებიაო, სიყვარული მარტო აშენებს. სიყვარული თუ რამეს დაანგრევს ბრჭყალებში თუ ამას, იმიტომ რომ იქ ახალი უნდა აშენდეს, უკეთესი და უფრო წინ წასული. და ასე, თუ რამე შეცვლის, მხოლოდ იმიტომ რომ უკეთესი დაბადოს. სიყვარული შემოქმედებითი ენერგია, შემოქმედებითი კეთილშობილური ენერგია. ის არ არის სიძულვილის მატარებელი, რომელიც რამეს დაანგრევს. ამრიგად, აზრი და სიყვარული ერთმანეთში შეერთებული, აი ქმნის ყველაფერს, შექმნა მთელი სამყარო, ყველაფერი რასაც ხედავთ, ყველაფერი რასაც ვერ ხედავთ, ყველაფერი რაც ჩვენს ხელთა, რაც ჩვენს ხელთა, ყველაფერი ამ ორი წყაროთი, ორი უძლიერესი ენერგიით არის შექმნილი. აზრი და სიყვარული. კიდევ ერთხელ მინდა შეგეხვეწოთ. ჩაუფიქრეთ ხოლმე ამას, თქვენ შეგეთ იამეყოთ, რომ აზრი გაქვთ და სიყვარული გაქვთ და ჩახედეთ კიდევ თქვენს აზრს. როგორი სუფთა ის, ხომ არ რაღაცნი არა დაბინძურებული, აი ხანდახან რომ ოთახის დაგვა ვერ მოგილე ხერხებიათ, ორი სამი დღე და ნაგავიყრე იქიკ და გული გიწუხდებათ, ხო? თანაც დროს ვეპოვნოთ, რომ მიალაგოთ ყველაფერი, ბოლო-ბოლო რო დასუფთებთ, ხო კარგია? აი ესე დასუფთება უნდა სულს, აზრს. სარველები ბევრია, სარველები თვითონ ამოდიან ჩვენ სულში, გულში, აზრში, სიყვარულში ბადებიან სარველები და თუ არ გაუმარგლეთ ჩვენი შინაგანი სამყარო, ეს ბაღია იცოდეთ, დიდი ბაღია ჩვენი შინაგანი სამყარო, მაშინ სარეველები მოგვერებიან და აი ვიღაცა გძულს, ვიღაცა არ გვიყვარს, ვიღაცას ვაწყენებ, ვიღაცას ნაწყენები ვართ, ვიღაცაზე შური გვაქვს და სხვამგვარ, აი ბევრ რაღაცაც სარეველზე გვეჩდება, იმიტომ რომ აზრსა და სიყვარულს არ მივხედეთ. ეხლა მე კერძოდ გამოყოფ თვითონ სიყვარულს. ამაზე მინდა ვიმსჯელოთ ჩვენ. რა ზგვაძლევს ჩვენ სიყვარული? ერთი წამით ორი წარმოვიდინოთ, რომ სიყვარული გაქრა ჩვენ ცხოვრებიდან. ალბათ რაც მე ახლა დამეხატება თვალწინ, თქვენ ციგვე დაგეხატებათ, ყველაფერი გაიფანტება. ამიგეთ, ყველაფერი გაიფანტება, იმიტომ რომ სიყვარულმა ერთმანეთს, ყველაფერი ერთმანეთს მიუახლოვა, შეკრა. ამიგეთ, შეასის ხორცა, შეათვისა ერთმანეთს და როგორც კი ეს მოეშლებათ, ეს ზალა, როგორც კი დაგვეკარგება, იმწავს მეორე ზალა იმოქმედებს, დაშლის ზალა. თუ რამ კარგია ჩვენს ცხოვრებაში, აბა მიიხედეთ, მოიხედეთ, ყველაფერი სიყვარულით არის შექმნილი. ყველაფერი, მთელი სიკეთე სიყვარულით არის შექმნილი. და რასაც სიყვარული არ შეერია, ის ან უშნოა, ულამაზოა, ან ბროტულია. ამიტომ გეუხამუშება არ გვიდა, არ მოგწონს ჩვენ, ვისაც გვიყვარს, მაგრამ ვისაც არ უყვარს, იმას ის მოეწონება. ამიტომ მასთან აი სიყვარული და სიძულვილიც ქმნიან რაღაცებს, მაგრამ ჩვენ რომ ეს მივმართოთ, უფრო მეტად სიყვარული გვაერთიანებს, გვინდა გაერთიანება, მას გვიყვარდეს უნდა ერთმანეთი. აი როგორ დაგვიუტოვა, დაგვიბარა
იესო ქრისტე გიყვარდეთ ერთმეთი, როგორც მე შეგიყვარდეთ თქვენო. ჩვენ ლაპარაკობთ მშობლიურ სიყვარულზე. წამდეთ რა გრძნობა ეს მშობლიური სიყვარული. ალბათ თუ ყველას არა, ვერ თქვენგანს ეს განცდიდი გაქვთ, მშობლიური სიყვარული. ბავშვი დაგება და მერე გაგეზარდა, მერე დიდი გახდა, მერე წავიდა, თავისი ოჯახი შექმნა. როგორ თქვენგან მშობლიური სიყვარული ამოიშალა? იმით რომ თქვენი შვილი უკვე დიდია და თავისი ცხოვრობს. არა, ეს სიყვარული არასოდეს არ წავა თქვენგან. შვილი ყოველთვის იქნება შვილი, თუნდაც იმას თავისი შვილი შვილები ხავდეს. მართლა მშობლიური სიყვარული ასეთი ძალიან დიდი ძალა, გამზრდელი ძალა მშობლის სიყვარული. თუ თანაც ეს ძალა გონივრულად არის მომართული, იმიტომ რომ აზრიც უნდა ჩაერთოს სიყვარულში, მარტო მშობლიური სიყვარული კი არა, მშობლიური სიყვარული უნდა იყოს გონივრული. რა? მაშინ ეს იქნება დიდი აბსოლუტი ძალა და ჩვენ მივახცეთ, რომ საუკეთესო შვილები გავზარდოთ. ლაპარაკობთ ძმურ სიყვარულზე, დაძმურ სიყვარულზე, მეგობრულ სიყვარულზე. ამისი გაშიფრვა თქვენ შეგიძლიათ, რას ნიშნავს ეს სიყვარულები, ხო? მეგობრულ შეყვარულებზე ვლაპარაკობთ, უყვართ ერთმანეთი ახალგაზრდებს, ხო? და ერთმანეთ ვერ ძლებენ, თუ მაინც და მაინც და შეიძლება ვიღაცამ თავიც კი მოიგლას იმის გამო, რომ ცალმხრივი სიყვარულია, ან და სიყვარულში რაღაცა შეეშალა. ხო? ასეთ სიყვარული კიდევ რას ვლაპარაკობთ? ლაპარაკობთ ცოლქვრის სიყვარულზე, ცოლქვრის სიყვარული. ეს რომ იშვიათი რამ არის, შემოჯიფასო, თუ ამას არ მოუფრთხილდი ცოლქვრის სიყვარულს, ოჯახი დაიშლება, აზრდაც მოიშლება და საერთოდ ცხოვრება მოგვერყევა. გამიგეთ? ცოლქვრის სიყვარული როგორ უნდა იყოს ეს? მე ახლა ამ სახსნას არ გავყვები, იმიტომ რომ მე მინდა ვილაპარაკო ბავშვის სიყვარულზე, როგორ უნდა გიყვარდეს ბავშვი, თორემ ეს საკითხიც ძალიან საჭირო როტოა ჩვენთვის. მაგრამ ლაპარაკობთ ამ დროს მიწიერ სიყვარულზე და მეორე რომელზე? მიხვდით ხო? ხუთიურ სიყვარულზე. ის ყველაფერი რაც ჩამოთვალე არის მიწიერი სიყვარული. მაგრამ ამ მიწიერ სიყვარულში შეიძლება ჩაერთოს ხუთიური სიყვარულიც. ეს ორი სიყვარული სხვადასხვანაირია. ეს ორი სიყვარული სხვადასხვანაირად გვაცხოვრებს ამ დედამიწაზე. თუ მიწერი სიყვარული გიყვარს ერთმანეთი, მაშინ იქ გამორჩევასაც ვეძებთ, ვინ მიყვარს და ვინ არ მიყვარს. აი ეს მიყვარს, ვარ ის კი აღარ მიყვარს. ხო? მაშინ პატივისცემასაც ამითი გამოხავდათ, იმას ვცემ და ამას არ ავცემ პატივს. და სხვა ამგვარი გამორჩევაზე გადავდივარ და ბევრი რამე, ესე იგი სიყვარულისა შეზღუდული აღმოჩნდება. ამიტომ მიწერი სიყვარული ცუდი კი არ არის, შეზღუდულია. თუ ახლა კაცს არავინ არ უყვარს, მიწერი სიყვარულით მაინც აღიფსოს. კარგი იქნება ეს, მაგრამ თუ ადამიანს მიწერი სიყვარული ღვთიურ სიყვარულამდე აჰყავს, აი ადამიანს შენ იდეაზე იყოს კაცად კაცს ვეძახით, წით? განზოგადებულ ადამიანს, რომელიც არც ქართველია, არც რუსია, არც სომეხია, არც ინგლისელია, კაცად კაციაო, როგორც ილია ამბობდა შოთა რუსთაველის გმირებზე. ისინი კაცად კაცნი არიანო. ხო? რა საქმეა, მე ჩემი გვარი სახელი და ჩემი ერი მეწოდინება, მაგრამ ჩემი თვისებები ჩემს ეროვნულთან ერთად კაცობრუს გამხდის მე, კაცად კაცი. როგორია ღვთიური სიყვარული? ღვთიური სიყვარული პირველი რიგში უპირობოა. ღვთიური სიყვარული თუ ვინმე გიყვართ, თუ გიყვართ საერთოდ, არა, არ არჩევთ ადამიანს, ყველა გიყვართ. რა საქმეა, ახლობელი შვილი, ნათესავი, მეზობელი და სხვაგვარი შეიძლება უფრო გამორჩევით გიყვარდეთ. ეგ მეტი პატივის სეთ, მეტი ყურადღება, მეტი ზრუნვა დახარჯოთ. ეს ასეც ხდება. მაგრამ აი ეს ადამიანები, რომლებიც ჯერ არ შეგხვედრია თქვენ და შეიძლება შეხვდეთ რაღაცა შარაგზაზე, ისინი არ გიყვართ წინასწარ? აი წინასწარ სიყვარული არის უპირობო სიყვარული. მე მიყვარს ადამიანები. ვინც არ უნდა იყოს ის? ჩვენ ხომ ყველასთან არ შეხვედრივართ, არა? აი ჯერ ამ ეკრანებით უყურებთ ერთმანეთს, მე შეიძლება სადმე შეხვდეთ ერთმანეთს, კიდეც გადავეხვიოთ, არა? მაგრამ
წინასარი სიყვარული, მე თქვენ მიყვარხარ წინასარ. და როცა დაგინახავთ, მშობლიურად მიგიღებთ. აი ეს არის უპირობო სიყვარული. ამ უპირობო სიყვარულს ეძახიან ღვთიურ სიყვარულს. ხო ვიტყვი თქვენ ვერ ხუდე ღმერთს ყველა უყვარსო, ყველა უყვარსო. ცუდიც უყვარს ღმერთს და კი, ცუდიც უყვარს. კარგიც უყვარს, კი, კარგიც უყვარს. რომელი უფრო მეტად უყვარს, ცუდი თუ კარგი? ორი ერთნაირად უყვარს. Maram orvis çoda çoyarad mi yakips? Mara çodmis tavizgzas asavlis rom mere uçodeli gahtes da uçodes ki çoabilik smisims rom kide opur cintzavides. Maram orive da qoelani romilyardi adamiyani dedamizaze ertnera duqvars. Ay tuynosuna miubatsot siqvarushi chemu kargebo miubatsot gmerts miubatsot kristes. Რომელს გითხრა, ისე მეორებ, გიყვარდეთ ერთმანეთი, როგორც მე შეგიყვარეთ თქვენო. ესე იგი, ჩვენ შეგვიძლია ისე გიყვარდეს ერთმანეთი, როგორც ქრისტემ შეგვიყვარა ჩვენ. საერთოდ იტყვიან ხოლმე ასეთ უცნაურ რამეზედაც კი. სიყვარული მარტო ჩვენში კი არ არის, ის არსებობს სივრცეში. აი ყველგან, ყველგან, მთელი ეს სივრცე. Სიყვარულის ქიმიაშია ამოქმედებული. Კოსმოსური სივრცე სიყვარულის ქიმიითა ერთმეთში ამოქმედებული და შეზრდილი. Რო უყურებთ ამ თანავარსკვლავედ ვასკვლავედს და გვიყვარს და მოგწონს, ხო, დათვისა იქნება დიდი თუ პატარა თუ სხვა, რო მოგწონს ყველაფერი ეს, რატომ დგანან ისინი ასე ერთად და სილამაზეს ქმნიან? Აი სულიერი მოძღვრები იტყვიან, ეს სიყვარულის ქიმიაო. ესე იგი, ყველა სიყვარს ყველაფერი და ვარსკვლავებსაც სიყვარს ერთმანეთი. მათაც სიყვარს, ისინი ჯგუფდებიან ერთად. ისინიც ნათესავდებიან ერთად. სიყვარულის ქიმია, აი სივრცეშია, ჰაერშია, კოსმოსშია, ყველგან არსებობს და სიყვარულის ქიმია, რომელიც ჩვენში ჩაისადგურებს და მას ჩვენი ცნობიერება დაერთვის ზედ, ეს უკვე სხვანაირი ძალა. აი ამ ძალითა ის რომ ვაშენებთ, რას ვაშენებთ? ხიდებს ვაშენებთ, სახლებს ვაშენებთ, ოჯახებს ავქმნით, ხო, სასწავლოს მეცნიერებას ვავითარებთ, კულტურას ვავითარებთ, ტრადიციები ჩამოაყალიბეთ ჩვენი, არა, ოჯახი გამოვიგონეთ და ოჯახ თუ ხაროთ, ეს ყველაფერი რისი შემოქმედება აზრი და სიყვარულისა. ორივეს გამოაცდით, ორივე დაიქცევა. ერთს გამოსდით, მეორე დამახინჯდება. აი ესეთ რაღაც არის ეს სიყვარული. სიყვარულო ძალსა შენსაო ტყუილად კი არ აქვს ნათქვამი კახელ პოეტს ვინ არს რომე არ მონებდესო. Არა? სიყვარული ცხოვრება ერთი ნეტარება რო ვითარ ტანჯვაც არის და ნეტარებაც არის. ძნელია გიყვარდეს, განადვილია გიყვარდეს. Ახლა რაშია სიყვარული? ისე როგორც რწმენა, სიყვარული საქმეთა გარეშე მკვდარია. თუნდა გიყვარს, საქმეები თუნდა გიყვარდეს. უნდა რაღაცა შეესწირო, უნდა რაღაცა გაუკეთო. გამიგეთ? უნდა რაღაცით გაახარო, უნდა რაღაცით ააშენო. უნდა წინ წასწიო, შენ მოიკნო და იმას მისცე. ეს საქმეები თუ არ გამოვიჩინეთ, ახლა გინდა 1000-ჯერ უთხარი კაცს მიყვარხარო. Როგორც ენდა იტყვიან ხოლმე, ენას ძვალი არ აქვსო. კი ამბობდები, მიყვარხო, ნუ ვიღაცას გაუხარდება რა თქმა უნდა, მაგრამ არ აშენდება. ხო? მარშედემე თუ რამისაც წამ, თუ ღმერთი წამ, საქმეები დაამტკიცეთ ეს. აი, 10 მცნება, შეასრულეთ 10 მცნება. და საქმე დაამტკიცება იქნება, ხო? შეასრულეთ 100 მცნება სკოლაშიაც, ოჯახშიაც. ერთმეთან ურთიერთობაშიაც, ქუჩაშიაც, სიზმარშიაც კი ეცადეთ ამრწმენის შესრულებას და გათავდა. თქვენ ღვთისმიერი კაცი იქნებით, არა? ამრიგად სიყვარული აი ასეთი უძლიერესი ძალა არის და ახლა შევიხედოთ მოდი ჩვენს სკოლაში. ჯერ მოდი აი წარმოდგინოთ შევქმნათ სკოლა, არა, სადაც არის ყველაფერი საუკეთესო.
კაბინეტზე კი არ ვლაპარაკობ, კაბინეტები და დერეფნები და ეს რემონტები და სხვა ამგვარი. ეხლა ნეფუს ბევრი რამ შეუძლია გააკეთოს. ზოგიერთი სკოლა მინახავს, ლამის დოლარებით არის აკრული შპალიერების მაგივრად კედლები. Რა არის ეს? ეს კი არა სკოლა. Ხო გავსო სკოლა რა არის? Ჩვენ თვითონ ვართ სკოლა. Ეხლა შევეხედოთ იმ შენობაში, სადაც ნუ მასწავლებელი დადის და სკოლა შეაქვს შიგნით, ანუ ეს თავისი კიბე. Ამ კიბეზე რა არის დახუნძლული? Რა არის ჩამოკიდებული ზედ? Არის სიყვარული და ყველაფერი ის, რაც სიყვარულს მოაქვს. Სიყვარული თვითონ კი არ არის მარტო საქმეების ესე დიდი ნაკადი მოაქვს და განცდების ასეთივე ღვარი მოაქვს სიყვარულს. Არა? Ეხლა შევხედოთ რა ღვარია ეს. სიხარული სკოლაში ბუდობს სიყვარული, სიხარული. Ეს სიყვარულის შვილია. ბუდობს სიხარული, თქვა თქვენს გაკვეთილებზე აღტაცებული ვიხართ თქვენსა და თქვენი მოსწავლეებით, აფერო თუ ასეთი რამე ხდება, თქვენ უკვე ჰუმანური პედაგოგის ბილიკი გიპოვნიათ, ხო? თუ ბავშვებს უხარიათ, რომ თქვენ შედიხართ გაკვეთილზე, არა უხარიათ თქვენი მეთოდებით, უხარიათ თქვენი ახსნაც, ამ გაკვეთილზე კიდევ მადლობებს გიხდიან, კიდევ გთხოვენ ასეთი გაკვეთილები გვინდაო, გვერდთან არ აქცილებიან, ხან მობილური გერეკვენ მას, კიდევ რა გოქნება ხვალე? იმიტომ რომ სიხარულში ბავშვი იზრდება, აი რატომ უნდა სიხარული? სიხარულში ბევრს ასრებს ბავშვი, აი რატომ უნდა სიხარული? სიხარულში ყურები უფრო გახსნილი აქვს, გონება ამოქმედებულია. გამიგეთ, მოისწრაფეს, ანთებულია სხვანაირად გონება იმის შესაწოვად, რაც სამყაროდან და კერძო ჩვენგან ეცილება მას. და როცა ბავშვი სიხარულის განცდაშია, არა, ის გრძნობს თავის წინსვლას და აი ეს აბედნიერებს მას. ესე იგი, თქვენ გაეცეთ თქვენ თავს პასუხი, ჩემო კარგებო, რამდენი სიხარული მიგაქვთ კლასში? საერთოდ თითოეული თქვენგანი სიყვარულის მატარებელი, სიყვარულზე სიხარულის მატარებელი უნდა იყოთ. არიან ადამიანები, რომლებსაც ბედნიერება მოაქვთ, ბედნიერი ფეხიაო, ახალწელს ვის ვეძახით ხოლმე, რომ მეკვლედ ყავდეს? არა, ადამიანს, რომელსაც ბედნიერი ფეხი აქვს, იტყვიან და შემოარა, სწორედ ამას გეტყვის, გიყვარდეთ ღმერთი, გიყვარდეთ, ქცხალობდეთ ღმერთი ფეხი, რაღაცა და ნუ დამამცხდა ხოლმე ესა, თქვენ კარად გაცოდოთ, სად ვერ იხსნებ ამ შენერე ლექსს. ხო, აი სიყვარული და სიხარული. სიკეთე, ბევრია სიკეთე სკოლაში. Და რას დაუძახოთ სიკეთე? თუ ბავშვმა სიკეთე არ მიიღო, ის სიკეთე არ არის. თუ ბავშვმა თქვენი სიყვარული არ მიიღო, სიყვარული არ არის ისა. მიღებული სიკეთე და მიღებული სიყვარული არის სრული სიყვარული და სრული სიკეთე. მე შემიძლია ბევრი რაღაცა გაუკეთო ვინმეს, მაგრამ იმასაც არ დახედოს. საჩუქარი მიმართვა და მითხრას რა თმიდო და მე ესო. ხო? მასადმე სიკეთე, რომელიც მიიღება და მე კიდევ ზრუნავდი იმაზე, რომ ეს ჩემი სიკეთე მიეღოთ. არა? და თუ მივაღებინე ეს სიკეთე და ვინახო, რომ მათ ჩემი სიკეთე მიიღეს როგორც სიკეთე და გაუხარდათ, მასადმე ჩემს ურთიერთობაში ბავშვებთან სიკეთე ყოფილა. ზრუნვა, როგორია ზრუნვა ჩვენი თითოეულ ბავშვზე? აი იმაზე, რომელიც ძალიან ცელქობს, ხეს გვიშლის. ზრუნვა როგორია? დღესვე დედას გამოვიძახებ და იმას ვუტყურე, შენი შვილი ასე იქცეოდაო? აი იმაზე ზრუნვა როგორია, რომელმაც არც გუშინ და არც დღეს საშინაო დავალება არ შეასრულა? უნდა დაუყვირო, ეს იქნება ზრუნვა? დავემუქრო, რომ თუ არ გააკეთე ფეხი აღარ მოადგა სკოლაში და ისევ დავაბეწო მშობლებთან? ზრუნვა ვიღაცა რომ ძალიან ცელქი და შეიძლება რაღაცას გადაეყაროს, როგორია ჩემი ზრუნვა? მუქარიანი, აკრძალვებიანი? აი ყველაფერი ეს, გამიგეთ, ამ ჩვენ ზრუნვას ან ზრუნად აქცევს, ან ფარსი იქნება ეს ზრუნვის. ვითომ ზრუნავთ, მაგრამ მინდა თუ ხეში ეს ჩვენი ზრუნვა, რომ არავინ მას არ ღებულობს. არა და თითქოს გვინდო და კარგი მიგვეტანა ადამიანთან და არ მიიღო ჩვენი კარგი. რა კი არ მიიღო? არ შესრულდა. რა პედაგოგობა გამოგვივიდა? ნახევარი, ხო? უშედეგო. აღწევენ თქვენი ბავშვები წარმატებებს. აი თქვათ, გამოიძახეთ ვიღაცა
დაფასდა რაღაცას გიყობათ, თქვენ როგორ ცდილობთ, რომ ან წარმატებას მიაღწიოს, თუ გეხართ გვერდით და ესე ცივად კითხებს საზოთ, რომ რაღაცნაირად ბავშვი გამოიჭიროთ. ხო? გამოიჭიროთ ბავშვი და უთო, აო, აი, ასე. ხანდახან ბავშვები თქო ხომ მასებედი ჩამაჯინდაო. იცით რომ ეს მართალი ამბავია. Ბევრი მასებელი მართლა ჩააჯინდება ხოლმე ბავშვს. ამ შობლები არ მოსოს, ამ თვითონ ბავშვი არ მოსოს, რაღაც არ მოვიდა თვალში. ბავშვი უხიანი აღმოჩნდა თითქოს და არა და ჯიბში ჩაუდგა მასებელს. რასაკვირია, მასებელი შეიძლება ჯიბში ჩაუდგეს და ეჭიდოს ბავშვს. ბავშვსა ჭიდილი არ შეიძლება. არ შეიძლება, იმიტომ რომ ჩვენ მას ვზრდით, ის კი არ აქვს ზრდის ჩვენ. ჩვენ უნდა გავზარდოთ ის. Da ჭიდაობაში გამოგვივა გაზრდა. Არ გამოგვივა. ხო? წარმატებებს აღწევენ. აი მაგალითად გირჩევთ ერთ მეთოდს. აბა თუ გამოიყენებთ. რო გამოიძახებ ბავშვს, რომ გინდა გამოგკითხო ან ლექსი ათქმევინო ან მაგალითი ამოახსნევინო, უთხარი, ჩემო ძირფასო, მე შენ ძალიან მიყვარხარ. აი ფანქარს გაძლევ და აგერ გადაშლილი ჟურნალია. მოდი და ჩაიწერ ეს ნიშანი, რაც შენ გინდა მიიღო დღეს. 10 ქულა გინდა ჩაწერი 10 ქულა. Da შენი იყოს ეს 10 ქულა. Zaten ღურშია ჩაიწერე 10 ქულა, მე ხეს მოგიწერო, რომ ფანქრი ჩაიწერე. Იმიტომ რომ თუ ამ 10 ქულას დაიცავ, ღმერთმა შეგარგოს. Მაგრამ თუ ვერ დაიცავ, ფანქრი წავშალოთ ეს. ხვალიშვის მოემზადები და მერე მერნი ჩავწეროთ. ცუდი ესა. ისე ბავშვს კარები კი არ დაუკეტე წარმატებისაკენ. Ya rutkharit rom ekhla 5 dagitsere khvalas dagitsere es ikneba mere jamshi 15 mere shuaze gaqopda randens dagshi vimden ikneba vin gaigunda tsodnis ese gaqopa gatso sadats arvitsi arvitsi sadats vitsi vitsi archonda da tsodi shejemeb sheijdeba da shuaze gaqopa eso sasatsilo ari mara dautoyot bavs ghia karebi gamarjebisa tsinslisa tavistavis imedisa khom ეს ჰუმანური პედაგოგის მეთოდია. ავტორიტარი ხელებს გაასავს, როგორ როგორ ითვის. ეს რას ქვია, ფანქრი დაუწერო წაშალოს ისევ და სხვანგვარი. ეს მის მას დაუტოვოთ ეს მეთოდი. ასეთი მიდგომა თუ ჩვენ ვერ გაგვიგვა რა, რა ვქნათ ახლა. ყველას თავისი გამოცდება დაარჩა, ზოგსავე თავისი გამოცდება ჭეშმარიტად მიაჩნია და ვერ შეაცვლევინებ. პედაგოგიკა ისეთი სფერო ადამიანთა ცხოვრების, რომ რწმენასთან და ფილოსოფიასთან უფრო ახლოს არის და ხელოვნებასთან. ვიდრე მეცნიერებასთან. პატივისცემა მეგობრობა ბავშვთან როგორი გაქვთ? ყველა ბავშვთან მეგობრობა. გულღია მეგობრობა. აი ესეთი თითქოს და ზოგიერთ მასობელი მეკითხება ხოლმე, აი რა მანძილი უნდა იყოს ჩემსა და ბავშვორისო. თითქოს და სანტიმეტრები უნდა ვატაროთ, რომ გავზომოთ, რომ მეტრ ნახევარზე ახლოს არ მოხვდეთ, თორე კორონავირუსით რაღაცა დაგვემართება ერთმანეთთან. არა? რა მანძილი? არავითარი მანძილი არ უნდა იყოს. უნდა იყოს ის მაძილი, რომელსაც სიყვარული განსაზღვრავს. Და სიყვარული რამდენ სანტიმეტრს გვიდებს წინ? არა? აი უშუალობა. ბავშვმა დაინახოს უნდა ჩემში, როგორც მასწავლებელში, თავისი თავი თითქოს და მე მისი ტოლი ვარ. რა თქმა უნდა, ტოლი არა ვარ, მაგრამ მე ხო ხელოვანი მასწავლებელი ვარ. ისე მოიქცევი, რომ ბავშვს ეგონოს თითქოს და მისი ტოლი ვარ. და როცა მე მიმიღებს, მეცაც გამიგებს, მეცაც მიმიხვდება, მეცაც დამიჯერებს და გამყვება იქ საიდანაც მინდა რომ წავიყვანო. თორემ ეს რაღაცა ცივი სტანდარტები, ეს უბავშვო სახელმძღვანელო, უბავშვო მეთოდიკები, ისინი ბავშვ ვერ აღფრთებს, არ შეასხამენ. მეგობრო და პატივისცემა. მომავლის რწმენა. მე ხანდახან ვიცოდი ხოლმე და ეხლაც ამასინდათ სამეგრელოში რომ გავდით, იქ გამოიყენეს გზა. გავკეთეს რომ ჩავატარებ ხოლმე. რომელიმე ბავშვს დავიტოვებ. ერთ-ერთ დღეს ერთი, ხვალე მეორე იქნება, მერე მესამე იქნება. და მეტყვი ბიჭო, ერთი შენი თავი გამაცანი რა, ერთ მიდა შექმნ რა ლამაზი ვიღაცა ხარ. აუ რა კაი თვალები გაქვს. აუ რამდენი სიხარ ეხლა შენ შეიჭირივე. მეტყვი 9 წელს ავარო. 9 წლის. 20 წელიწადი გაფრინდება, რამდენსა იქნები? Ну 29-ს მეტყვის. Ай შენი თავი დამანახვა რა 29 წელს რო იქნები. Ай როგორ მიდიხარ ქუჩაში?
ესეთი ლაღი, ცოდნის სავსე, კულტურის სავსე. Ara, კეთილი გულით სავსე და სიყვარულით მოჭარბებული ახლა, ოიმე, როგორ მინდა რომ დაგინახო მე შენ. იქნება ღმერთმა მაცავოს, რა ვიცი. Მოდი რა ხელი ჩამოვარდვა შენს 29 წელს და ჩამოვარდო ხელს. Რა ვქენი ამითი მე? Რა ვქენდა ბავშვი დავმუხტე მომავლით. Ის მომავალი როგი მოგივიდეს, ეხლა გააქნია ხელი რა. Თუ ეს ესე არ ნიშნავს, რომ უცბად მიხვიდე იმ ასაკში და იქ დაქვდე შენი ზნეობა. Იქ არაფერი არ დაქვდება. აქედან უნდა მიიტანო. Რა? ამრიგად რწმენა და მომავალი სიმედები ვინ აღუზავდეს ბავშვს? მოწაფეს. Ну, დედამაც, მამამაც, საზოგადოებამ საერთოდ, მაგრამ წამყვანი ამ საქმისა არის მასშტაბებელი, ნათლის მფენელი მასშტაბებელი. Ну, ურთიერთი გაგება, დახმარება, ბავშვს უნდა დაეხმაროთ ყოველთვის. ყოველთვის. Აი არის ეგეთი წყალწაღებული მეთოდი, საკონტროლოები. წყალწაღებული, აბა რა არის? როცა ის არ თქვენ გაინტერესებს და არც ბავშვს აინტერესებს. Ну, შეიძლება თქვენ გაინტერესებდეთ, აბა როგორია ჩემი მეთოდი, რომ რა, კარგად აუხსენი თუ არა, კარგად გაი თუ ასე გაინტერესებს საკონტროლო, აფერუმ თქვენ ეს საკონტროლო ბავშვებსა კი არ ყოფილა, თქვენი ყოფილა მაშინ. ეს საკონტროლო უნდა ვაკეთოთ, ჩვენი საკონტროლოები. რომ გავიგოთ, როგორ მიიღეს ბავშვებმა ჩვენი ცოდნები და ჩვენი დარიგებანი, ხო? ეს საკონტროლო კი კარგია, მაგრამ თუ ბავშვს ვაკონტროლებ და არა ჩემ თავს, ამ საქმეთ შეიძლება ესეც საქმეა. ამ საქმეთ ბავშვი შეგიყვარებს. Да серто другому мовикце საკონტროლების დროს. ერთი პადაღებული წესია, ბავშვს არ მისცენება, გადაიწეროს, ჩაიხედოს, კითხოს ვიღაცას რაღაცა. ხო? ან დითხარს ჩაფიგრდეს, მე იმ წამში იმქო, აა, წერე, წერე, გაკანებულობა. თუ ამოხსენ თუ შეასრულე. ხო? საკონტროლო. თუ ბავშვმა ჩაიხედა წიგში რას ამასლებელო. წარმოვ წიგს. გაუბრაზდები, აცნარადეთვი, წიგნი მომეცი ახლა შილო, არ შეიძლება ეს. როგორ მოიქცევი? მე ჰუმანური მასშტაბებით რომ ვარ, ვარო ვარდიაშვილივით მოიქცევოდი. მივიდოდი ოთხოდია, აბერტი გაიწიე, რაში წაგეშულო ახლა მე შენ? სად გიჭირს აქა? მოდი გაგახსნებ ასე და ასე. აბა გააგრძელე ახლა წერა. რა არის ჩემი მიზანი? მართლა ბავშვს ყელში წაუჭირო რომ 10 წითელი მელი და 10 შეცდომა მოუნახე და მე საყუდრებით ავავსო, ეს არის ჩემი მიზანი თუ ბავშვმა როცა არ უნდა იყოს წინ იაროს. ჩემი დახმარებით წინ იაროს. აი, ასე მოიქცოდი მე საკუთრებით როდესაც კი დაეხმარეთ ბავშვებს. დაეხმარეთ როცა გაჭირებაში არა თუ დალხინებაში, მათ თქვენი დახმარება არ ასჭირდებათ. გაჭირებაში როცა ცხვირ წინ გიდგას და ნიშანს ელოდება რას დაუწერ. Ара, ро дедас ეძახი და არის ის რა უნდა უთხრას გააჭრებაშია ბავშვი ამ დროს. აი, დახმარებაში უნდა გაჭრება. როდის უკურნავს ექიმი ადამიანს? როცა ის ავადარდ ვერჯაფთს რა თუნდა ექიმი. ესეც რასაერი შემეცნებითი ავატოფობანია ეს. Ну, ყველაფერი ეს თუ თქვენ დააფუძნეთ თანხმოის ფსიქოლოგიაზე, აუცილებლად გამოგივიდეთ შენერი დახვეწილი სიყვარული ბავშვების მიმართ. ახლა აი რა გვაკლია ჩვენ ცხოვრებაში? გვიყვარს, მაგრამ აი ჩვენი საქმეები არ შეესაბამება ჩვენ სიყვარულს. ახლა მე ხო მართალი არ ვიქნები ჩემი თავის მართო რომ გითხრათ, ვინც ავტორიტარია, იმას ბავშვი არ უყვარს. როგორ არ უყვარს? ძალიანაც უყვარს ბავშვი. ძალიან უყვარს, შეიძლება თავსაც გადაზდებს. Თუ რამე იქნება ბავშვის გულში გასწირავს თავს და მეორე მასებს გაუწილია თავი. თითქოს ასეთი მკაცრი მყვირალა მომთხოვნდა რაღაც ყოფილა, მაგრამ საკვარს ამ საქმეზე მიდგარა, თავიც გაუწირავს. აი ესეთი უყვარან მასოლის ბავშვები, როგორ არა? ძალიანაც უყვარან. მაგრამ ხო თქვით რომ საქმე და გარეშე მკვდარიაო. მას საქმენი როგორ უნდა იყოს? უნდა შეეფერებოდეს ჩემ სიყვარულს. ხო? როგორც მიყვარს, საქმეც იმისი შესაფერისი უნდა იყოს. Ара? მაგრამ აი ბევრი საქმე იმის შესაფერისი არ არის? მაგალითად, მოსაწყენი გაკვეთილები,
შეეფერება ჩემს სიყვარულს ბავშვების მიმართ. ძველი გაკვეთილები. Ara შემეძლო ახალი შემეხვდა და არ შევქმენი ახალი. Თუ ესე მოვიქეცი, შემიძლია ვამტკიცო რომ მე ბავშვები როგორ არ მიყვარს, კაცო მიყვარს ბავშვები, მაგრამ ძველი გაკვეთილებით მიყვარს, მოწყენილი გაკვეთილებით მიყვარს, გამოკითვი მიყვარს, დაკითვით მიყვარს ბავშვები, საკონტროლებით მიყვარს ბავშვები, გაბრაზებით მიყვარს, ყვირილით მიყვარს, დაჟით მიყვარს ბავშვები. ეი, ეს რა სიყვარულია? ამას არც ერთი ბავშვი არ მიიღებს. Და განგაზე გადგება. Როცა ბავშვი ეტყვი, დედა მომიყვანე ხვალე ან მამაშენ მოვიდე ჩემთან, ეს რა არის? Ეს ძალიან ცივი დაჟა ბავშვისა. Იმიტომ რომ იმან უკვე იცის, მე მასალველმა დღეს უნდა დამაბიზღოს მშობლებთან. Და მშობლებთან მერე კარგი ამბავი არ მოხდება. Ეს ბავშვმა იცის, ეს რომ იცის მას და იბარებ მშობლებს. Რა ურთიერთობა გექნება? იტყვი კიდევ მიყვარს ბავშვი და ამიტომ დავიბარე მშობელიო? Ახლა როგორ მოვიქცე რომ მკითხო, მე პირიქით შემოგიბრუნებ პასუხს. Როგორ მოიქცე და ჰუმანური პედაგოგი ამიტომ ვილაპარაკეთ ამდენი? იქ არის უკვე ამისი პასუხები. მონახეთ ეს პასუხები ჩემო ძირფასებო. აი მარტო რომ გიყვარდეთ ბავშვი, მეთოდები თვითონ მოგიფრინდებიან. უცფად მოვლენ ეს აი რო არ ელოდი, ისეთი მეთოდი შემოგწყინდება შენ ცნობიერებაში და გაგაკეთებინებს საქმეს. ხო? უნდა გამოიტანოთ თავიდან ყველა ის ავტორიტარული მიდგომები, რაც აწუხებს თქვენს პედაგოგიკას, თქვენს ურთიერთობას ბავშვთან. აი მასალის მონოლოგიური საუბარი. აბერტი შეხედეთ, თუ თქვენ ხშირად უხსნით ბავშვებს გაკვეთილებზე, აი დგახარდეთ, აბი ხოლმე მოისმინეთ ბავშვო, ყურადღებით მისმინეთ, ყურადღებით მისმინეთ და აუხსნით შენს ქიმიას, აი ასე, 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 რეაქცია ასე, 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 ხო გავხსოთ ბავშვებო, ამ ესაც ხო იცით, არა, აი მას ეს ემყარება და აუხსენი მე მასალა. ან მოუყევი ისტორიის პარაგრაფი, ასე მოხდა ომი, ისე მოხდა, ამ მეფემ იმ მეფესთან და სხვა ამგვარი და დამთავრდა ამნაირად. აუხსენი. აუხსენი ლიტერატურული მასალას ვთქვათ, ხო? მოუყევი წერაზე მწერელი ასეთ იყოს წერელი ილია ჭავჭავაძე აკაკი წერეთელი ასე ცხოვრობენ ისე ცხოვრობენ და აუხსენ და გლახის ნამბობი მისი ასეთი ისეთია და აბა ეხლა გადაშალე წინები. ხო? აბა შეხედეთ, ხშირად გაქვთ მონოლოგები კლასში. საერთოდ ერთხელ გითხარით მე მგონი და თუ არა და ახლა ვიტყვი. გაკვეთილი თუ 40 წუთი გრძელდება ეს უფროს კლასებში, არა? აბა გავყოთ ახლა ეს 40 წუთი 3-ზე. ხო? დარჩებ რამდენი? 13 წუთი, ხო? 13 წუთი თქვენია და დანარჩენი ბავშვებისაა. 13 წუთი შეგიძლიათ მარტო ილაპარაკოთ თქვენ, დანარჩენი ბავშვები ილაპარაკეთ, იმიტომ რომ იმას არ უნდა განვითარდეს მეტყველება. იმან არ უნდა მიიღოს ჩოდნა, როცა ის ყובה რაღაცას თავის თავს უყובה ფაქტორად თქვენისა და ციცით ეს ყველაფერი. ხო? მაგრამ თუ მე ვლაპარაკობ მარტო. ხო? რა გამოვიდეთ ბავშვ ო დასო გასული დაწყები კლასებში ბავშვებს უფრო და არას გაიძახიან. მასობრივ კითხვაში უკვე პასუხი დებს და ბავშვ ფიქრიც არ უნდა. იქვე მიპასუხებს, იმწავს, იმპასუხებს. ამიტომ ხედები სვაწუდელი აქვს მაღლა. რა მოგივიდა კეთილო მასწავლებელო? კითხვები და აი ხელმოწერა ხო გაქვთ თქვენ ხო აწერთ თქვენ რაღაცაზე ხელს? არა, და ამიტომ დასტურია რომ ეს თქვენია. თქვენ ნებართვითა. ხო? აი პედაგოგური ხელმოწერა ეს ჩვენი კითხვებია. გამიგეთ? ხელწერილი მასწავლისა როგორ კითხვას დაუსვამს? ისეც რომ ბავშვმა ხოდა არა იყვიროს თუ უკვე ნასწავლი ცოდნიდან იქვე ამოა ბულბულოს ჩაზეპირებული. ეს კითხვა კაპიკადაც არ ვარგა. კაპიკად არ ვარგა ეს კითხვა. მაგრამ თუ ისეთი კითხვა მივეცი, რომ ბავშვმა იმწავს წერი იტაკოს პიშლად იკვნიტოს ბრჩხიდები, რომ ფიქრის ჩაგან დაიცავს და რა არის, როგორ უნდა გადაწყოს, აი ისაც ვერ ვერაცია ხელი. ვერავი. ფიქრში ჩაიძირნენ. ხო? აი ამას ეს ვენაცვალე. ესაა კითხვა. ესა მისი ხელწერილი. აფიქრეთ, შეიძლება სამი კითხვა მისცე ბავშვს.
და ამ სამკითხვაზე 30 წუთი აფიქრო. გამიგეთ, ფიქრი უფრო ღირებული რამ არის, ვირა თქვენს კითხვაზე დასმული თქვენი კითხვის პასუხი. ფიქრი, თუ ადამიანმა ფიქრი ისწავლა, პასუხებსაც მიაგნებს. მაგრამ თუ მარტო ზეპირი პასუხების გაცემა ისწავლა, ფიქრს აღარ ისწავლის. ფიქრი დაეკარგება. მე კი გითხარით, აზროვნება ცხოვრების საწყისია. ყველაფრის საწყის ენერგია აზრო და საწყისი იყო სიტყვაო. აი ეს ვარ განვავითარეთ. მაშინ რა სკოლა ქონია ჩემო ძირფასებო? რა სკოლა? მაშინ ნუცა სკოლა გაგვიხსნია და ეს არის. ნუცამ რო დასა თავის თოჯინები და უხსნა ეს არის ანი ეს არის ბანი ისწავლეთ განაცვალეთო და ისწავლეს თოჯინება რამე. თოჯინებათ არ ვაქციო ჩემო ძირფასებო. ჩვენი ბავშვები განუდეგით მონოლოგს. ეს იშვიათად. მას როგორ მოიქცეთ მონოლოგი არა? აი უნდა ჩაფიქრდეთ, ისიც არის ისეთი წესები სწავლებისა და ახსნისა და საერთოდ ცხოვრებისა გაკვეთის, თუმცა მე და ბავშვები ერთად მიდივართ იმ საძიებელ მასალასთან, რაც გვინდა რომ ბავშვმა შეითვისო. ერთად მივდივართ. მე კი არ მივაქანებ და გამომეკიდეთო ვეუბნები ბავშვებს. აბა დამეციეთ თუ შეგიძლიათ, აბა გაიგეთ რაც გეუბნებითო. არა, ერთად ვეძებ და ამ ერთობლივ ძიებაში, ახლა მეთოდებს გთავაზობ. ხან შემეშლება ბრჭყალებში, ვითომ შემეშალა? იქ შემეშლება, სადაც ის რომ შეიძლება ბავშვად შეეშალოს და მას უარ შეეშალოს, აი ახლა მე გამისწოროს და ის უშერთმოდ გააკეთებს ამას. ხან დამავიწყდება, ის დამავიწყდება, რაც არ მინდა რომ მას დაავიწყდეს. და ბავშვები გამახსენებენ, ბოდიშს მოუხდი, მადლობას ვეტყვი. ხო? ხან რაღაცა და აი ეს მეტი თონ ვარ კლასში იქოზა დაბნეული. ხსნიე დაფაზე მაგაზზე პლუს მაგრად მინუს დავწერ და გავაგრძელებ, ვითომ ცარაფერი. ხო? შედეგი არ გამოვა. ამ ბავშვები დამიწერ მასებლო, გაასრულეთ, გაასრულეთ ეგო. ოი, მადლობას ვეტყვი, რა მემართება კაცო და ის მემართება რომ ხელოვანი ვხდები როგორც მასწავლებელი. გამიგეთ? და ბავშვები ეს არ იციან. იმად გონიათ რომ მართლა შემეშალა, მართლა დამავიწყდა, მართლა დავიბენდა, მართლა რაღაცა. ოი, როგორ უყვართ ბავშვებს ასეთი მასწავლებელი რომ იცოდეთ? როგორ უყვართ ბავშვებს ცელკი მამები? რა მამები, რომლებიც თვითონაც ვერ ერკვევიან და ბავშვი ასობს, მამა რა დაგემართა კაცო ეს ასია? ეუ, რა საყვარელი ასეთი მამა ბავშვებისთვის. და მასწავლებელი კიდევ სკოლაში ჩემო ძირფასებო ყურადებით მისმინეთ. კი, უნდა გისმინოთ ბავშვმა ყურადებით, მაგრამ როცა მას ეტყვით, იქვე იცოდეთ, რამდენი წუთი გინდათ რომ ყურადებით გისმინოთ. 10-15 წუთი ბავშვს ყურადებით სმენა არ შეუძლია. თქვენს არ შეგიძლიათ 10-15 წუთი ისმინოთ? აი ახლა მე რომ მისმინეთ, არა, თან რაღაცა გაგახსნება, იგით გაისერებ, მე აქეთ გამოისერებ, მე ისო ჩემთან ვარ, მე ისო, ესე ხდება. ეს არის აზროვნების დაუმუშებელი აზროვნების წესი, ძალიან ძნელია ყურადღება მიმართო ერთ რაღაცა საგანზე. ბავშვი მithumetes მათი ყურადღება სულ ინაცვლებს. ერთიდან მეორეს, მეორედან მესამეზე. თვალებს დახტიან აქათ იქით და თვალებს კიდევ თავისი კორექციები შეაქვთ ყურადღების მობილიზებაში. ამრიგად ყურადღება მისმინოთ რო ეტყვით, იქვე ჩაფიქრდით. რამდენ წუთს გააჩერებთ მათ ყურადღებას და რა წესებით გააჩერებთ? რომ მათში ყურადღებასთან ერთად წარმოიშვეს ინტერესს. მოიცმოიც რა არის ესო? რომ ბავშვი გაკვირდეს, გაოცდეს, პირი დააღოს. გამიგეთ? მაშინ აზრი ექნება მოსმენასაც. ასეთ პირობაში ბავშვის ყველა კარები ღია თქვენ და მოსასმინდა და თქვენსგან მიწოდებული ცოდნის. მინდა გთხოვოთ ერთი რამე, აბა შეასრულეთ როგორც კი შეგიძლიათ რა. ეცადეთ საშინაო დავალებებზე ხელი აიღოთ ან შეამცროთ ეს საშინაო დავალებები ჩემო ძირფასებო. გადატვირთულებია ბავშვები ყველგან, ყველგან მსოფლიოში, მაგრამ ჩვენი ბავშვები მაინც, ჩვენ ქართველებმა, რომელმაც ჰუმანური საქართველოს მოძრობა შეუქმნა და გვინდა რომ ამ მოძრობაში სიცოცხლე დუღდეს, ჩვენ მაინც გავაკეთეთ ისე რომ ერთი 20 წუთი და მეტი დრო მივცეთ ბავშვებს თავისუფალი ცხოვრებისა. იმიტომ რომ ეს თავისუფალი ცხოვრება ხელფეხის ქნევა კი არ არის, უთავმოდო ქნევა ხელფეხისა. ბავშვი რაღაცას მონახავს. რაღაცას.
თუ ისა დაიიყურო სუმჯობესია მობილურში ხო ვიდრე თავს იკლავდეს ჩვენ დავალებათა შესრულებისათვის იქ თავს იკლავს ტირის ბღავის ჩვენცა გულანძღავს შენერთან კონფლიქტი მოსდის ხო მეორე დღეს კიდევ აბა პირველი მაგად გამოკითხავს ვიცხებთ ამისას ეს იცით რამდენად უში გაიხსენეთ თქვენი თავი ნათქვამია მოეკეცი მოყვას ისე როგორც გინდა რომ შენ მოგექცნენო თქვენ ხომ გიჭერთ როცა დირექცია გაუთელათ მართლაც რაღაცებს გავალებთ მე ვიცი რომ ნური მასებელი ქაღალდებშია ჩაფმული ჩაფგული ჩაფლული გაუთელათ ეს დამიწრე ის დამიწრე ამის ანგარში იმის გეგმები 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 და დაარბის ეს სასონაწილის გავგე აღმა დაბლა და სხვა გეგმებს დაეძებს და რაღაც ანგარიშებს კიდევ ხო გიჭირთ ეს არა თუ ახლა ისინი გონდულად მოიქცევიან დაგიცავენ თქვენ ამ გეგმიანობისაგან რომ გამოთავისუფლებელი დრო ბავშვს მოახმაროთ მათთან სიყვარულს მოახმაროთ ახალი მასალის აღმოჩენას მოახმაროთ თქვენ შემოქმედას მოახმაროთ აი ამაზე თუ იზრნებს სასწავლო ნაწილის გამგე და დირექტორი ისინი ბევრ რამეს შეძლებენ შეძლებენ მაგრამ სამცხაროდ ბევრგან არაზრუნავენ სადგან სადაც კი ზრუნავენ იქ სკოლაც გამარჯვებული და წარმატებულია უფრო მეტად ამრიგად აი ესეთი საშინაო დავალებები შეამსუბუქეთ რა ან უთხარ ბავშვო საშინაო დავალებას კი არა გასწრებთ თუ რამე გინდათ მე თქვენი შემოქმედებიდან მაჩუქოთ აი ეს მომიტანეთ ხვალე რა თუ დრო გექნება და თუ რამე გინდათ ვინც მოგიტანს რამეს გაიხარე მადლობა უხთხარი ხელი ჩამოართვი ხო სახში წაიღე მეორე დღეს უთხარი რომ აი როგორ შენმა ქმარმა ცოლმა როგორ გაიკვირა და რაღაცა ან სიდედრმა ან დედამთილმა ან მეზობელმა რომ არ დაიჯერა რომ აი ეს გამოაცხადე მეორე დღეს კლასში და მესამე და მეხუთე დღეებში მაშინ სუფსაც მოუნდებათ სურპრიზები მოგართვან საჩქრები მოგართვან ამაზე კაც საშინაო დავალება რა იქნება თქვენ ზრუნვას ბავშვი ზრუნვა მოჰყვება თქვენს მიმართ ამრიგად ფორმულა ასეთია ჩით გვიყვარს ბავშვები, მაგრამ მათ არ უყვარვართ ჩვენ. რანაირ პროცესი შედგება? ესე იგი, რომ მე თქვენ რაღაცა თქვა მავთულის მეშვეობით დენს გიგზავნით, მაგრამ მავთული გაწყდა. ხო გამოირთვება ხოლმე ხანდახან სახლში დენი და ნათება აღარ აქვს, სინათლე ჩაქრა. ვიტყვით, ხო? აი ესე ქრება. ბავშვი ცნობერებაც როცა თქვენ არ უყარხართ ეს ურთიერთობის ძაფი გამწყდარია ამიტომ ამრიგად რაც არ უნდა უყურეთ ყურადებით მისმენეთო რაც არ უნდა დაემუქროთ და სხვა ამგვარი ხო ყურადებით მსმენელი ბავშვი ვერ გეყოლებათ იმიტომ რომ სიყვარულის ძაფი არ არის გაბმული უყვარვართ გვიყვარს მაპატიეთ მაგრამ ჩვენი საქმეების გამო ბავშვებს არ უნდა ჩვენი შეყვარება საკონტროლოდ არ შემიყარებს, გამოკითხვით არ შემიბარებს, შემიყარებს, მშობლების დაბარებით არ შემიყარებს, არა, ჩემი მონოლოგიური საუბრები და მოწყენი გაკვირვებით არ შემიყარებს, მას როგორ ხარ? მას უნდა შევწოთ რაღაცეები, ხო? ეხლა მე რო ეხლა აქედან დაგიძახოთ თქვენ, ჩემო ძირფასო მეგობრებო, ჩემო საყვარლო მასწავლებლებო, გიყვარან ბავშვები? ალბათ გუნდურად გავიგებ. კი, რა თქმა უნდა, რას გეკითხები მაგას, ხო? მაგრამ მოდით ერთი გავარკვიოთ რა არის ის სიყვარული რომელიც მასებს უნდა დაჰქონდეს გულით და ავლენდეს საქმეებში ამით როგორ უნდა იყოს ეს სიყვარული აი ეს სიყვარული თუ როგორ უნდა იყოს მე ახალი აღთქმიდან ამოვიკითხე ნუ დიდი ხანია ვიცი და თქვენც მინდა გითხრათ თქვენც იცით განამე იმას გეუბნებით რაც არ წაგიკითხეთ არ იცით მაგრამ აი ხლა ერთად რომ გავიცნობიერებ იქნება ეს ცოდნა გააცოცხლეს ჩვენთვის და საქმეში გადავიტანოთ აი ჯერ ერთი მათეს სახარებიდან ქრისტე ამბობს თქვენ ხსმენიათ რომ თქმულა შეიყვარე მოყვასი შენი და შეიძულე მტერი შენი ეს ძველად თქმაშია ნათქვამი არა ეხლა ქრისტე რას ამბობს? ის რედაქციას უკეთებს ყველაფერ ამას. ახალ აღთქმას იძლევა, ძველს კი არა. მე კი გეუბნებით თქვენ, გიყვარდეთ თქვენი მტრები. წარმოიდგინეთ რას გეუბნება, გამიგეთ, მტრები გიყვარდეთო. ადვილია?
დადვილურ არ არის, იმიტომ გვეუბნება მას. დაალოცეთ თქვენი მაწყევრები. სიკეთე უყავით თქვენს მოძულეებს და ილოცეთ მათთვის, ვინც თქვენ გავიწრებთ და გდევნით. აი რა განსაცდელში ჩავეკლო ამ ღვთის შვილმა და თვითონ ღმერთმა. Რა მოცამ დაგვისახა წინ? Sad gamoçadı çünkü yesi kuarulı. Marto tuhane bir daha kucu da çarmıyı dinat rogor gül kuara. Esko sak mi ararız? Unak tam gamoçun timeşrom miydi var klasda mi maks rahat sneri kahali söyle iş ara gaz gel gakoti deps. Mi maksun sıva. Meytom çor ba mi temizler başı mı iç çorun? Miyede başı çor başı mı? Şemes şunu turu es ahali gakoti di gamo miydes? Ay esi kuarulız sak mi ikneba? Ara. დაეთანხმება მას. აი ხო ბიჭი მიიზის და ჩავაჯინდი და რომ ოროსანია თუ რაღაცა რა ვიცი მე ხუთნიშნა სისტემით წამოსდეს თუ რაღაცა და რომ ყოველთვის ნერვებს მიშლის კიდევ ამიშლი მე დღეს ნერვებს იმის გამო ის ასე იქცევა ან მაქვს მე ნერვების აშლის უფლება თუ მტერი ჩემი უნდა მიყვარდეს ეს პატარა ბავშვი ბოლო-ბოლო რა თუნდა მივიღო რა თუნდა შევიცოლო რატომ უნდა უთხრა ვინმეს რომ ეს ბავშვი და დედებს და მამებს უსაყვედო რომ ან დირექტორს უთხრა ან ეს ბავშვი ან მე მომაცილეთ ეგ თავიდანო რატო გავაკეთო ასე მე ხომ აბზრდელი ვარ და ნათლის მფენელი არა ის ასეთია მაგრამ მეც ხო ასეთი არ უნდა გავხდე თუ ასეთი გავხდებით ქვაქვას რომ ორი ქვა რომ ვისრულოთ და ერთმანეთს შეეჯახონ საშე რა მოუვათ ორივე დაიმსხროა ხო ახა იქნება ერთი რაღაცა და თუ თავზე და ეს ნაფსრები დაგვეცა ხო ალბათ რაღაცა საიქმო გახდეთ შეიძლება არა ჯიუტრი ჯუზა ეჯახება თხების ამბავი ეს ერთ ვიწრო ბილიკჯერ შეხვდნენ ერთმანეთს მაგრამ მე სხვა მინდა კიდე წაგიკითხოთ უფრო ძლიერი უფრო ძლიერი ეს არის პავლეს წერილი კორინთელთა მიმართ პირველი წერილია მე-13 თავია ეხლა რას გეხვეწებით ის უბრალოდ გეხვეწებით ჩემო ჯერფასებო გეხვეწებით მოგწონთ თუ არა ჰუმანური პედაგოგიკა ამაზე აღარა ლაპარაკი ხო თქვენი თავი მაინც გიყვართ არა აი ეს რასაც ეხლა მე თქვენ წაგიკითხავ ისწავლეთ ზეპირად და ლოცვად აქციეთ თქვენს ლოცვად ეს კარგი მიდიხართ ქუჩაში, ჩაილაპარაკეთ, ჩაარაკრაკეთ ეს იშვიათი სიტყვები. ვიღაცამ გაგაბრაზათ. ეს სიტყვები ჩაარაკრა და დაცული იქნებით მაშინვე. ხო? გაგოდი სამზადებთ, აი ეს გაიხსენდეთ და ესე იგი ლოცვად გაიხადეთ ეს. აი მოისმეთ, როგორ არ აღირს ეს ლოცვა იყოს. უყურეთ. მე-13 თავი და პირველივე სტრიკონი. თუ მე ადამიანთა და ანგელოსთა ენებით ვლაპარაკობ. ხოლო სიყვარული არ გამაჩნია, მაშინ ჟღარუნა რვალი ვარ და ჩხარუნა წინწილა. თუ წინასამართლობაც მქონდეს, ყოველი საიდუმლო და მთელი ცოდნაც რომ უწყოდე, სრული რწმენაც რომ მქონდეს, ისეთი მთების გადაადგილება რომ შემეძლოს, ხოლო სიყვარული არ გამაჩნდეს. არარაობა ვიქნებოდი. მთელი ჩემი ქონება რომ დავარიგო და ჩემი სხეული დასაწვავად გავწირო, ხოლო სიყვარული არ გამაჩნდეს, არაფერი სარგებელი არა მაქვს. აი ახლა უყურეთ რა შემოიკლება, რა არის სიყვარული. სიყვარული სულ გრძელია. ჩაიწერთ ახლა ეს სიტყვები, კარგი და მე თქვენი შეაფთავი შეამოწმეთ. სულ 12 რაღაცა სიტყვა იქნება ასეთი. სიყვარული სულ გრძელია. სიყვარული ქველმოქმედია. არ შურს, არ ყოყოჩობს, არ ამპარტავნობს. არ შადის უწესობას. თავისას არ ეძიებს. არ რისხდება, არ განიზრახავს ბოროტს. არ ხარობს სიცრუით, არამედ ჭეშმარიტება ახარებს. ყოველივეს იტანს, ყველაფერის სამს, ყველაფერის იმედი აქვს და
ყოველი ეს ითმეს. აჰა. მე და რამდენ თქული ამას უკეთეს. არც ერთ წმინდა წერილში ასეთ ჰიმნს სიყვარულსას ვერ ნახავთ, ვერ წერწენიში. წერილები ბევრია. ყველა სათაყვანო ყველა წერილი, მაგრამ აი რაც ახლა თქმაშია, რაც პავლემ დაგვიწერა, არც და არ არის. ეს არის პირველი კორინთელთა მიმართ მეცამეტე თავი. ძალიან იმედი მაქვს, რომ თქვენ ამას ისწავლით ზეპირად, არ არის ბევრი. და მიუმატეთ კიდევ ერთი ფრაზა, რომელიც აქვე არა, მაგრამ ცოტა მოგვიანებით ამოიკითხავ. ღმერთი სიყვარულიაო. ღმერთი სიყვარულიაო. აი, როცა გითხრა ისმა, როგორ გვიყვარდეს ბავშვი, თქვენ ხო უკვე შეგიძლიათ თვითონ ამოვარჩიოთ სიტყვები, რომლებიც გეტყვით. აი, ასე უნდა გიყვარდეს ბავშვი. ხო? აქ არის ლაპარაკი, რომ ზოგი ესე გიყვარს, ზოგი ესე არ გიყვარდესო. არ არის ლაპარაკი. ყველა უნდა გიყვარდეს ამდოგარად. მოყვას უნდა გიყვარდეს ბავშვები, ვინ არიან ჩვენ? ვინ არიან და ყველა საუკეთესო მოყვასები არიან თქვენ ჩირებით? ეგენი არიან ჩვენი მომავალი მოყვასები. ეგენი რომ გაიზარდებენ, თუ კარგად გააზარდეთ, ეგენი წაგიღებენ საუკუნეებში გაგატარებენ თქვენ. 22 საუკუნეში გადასახლდებით თქვენ მათ მოგონებებში. აი ეს მოხდება. შეგაქებენ ეს შექება, ავატყობებისაგან დაგიცავთ, ცუდი რაღაცებისაგან დაგიცავთ, გამიცოცხლოს გაგიხარჯეთ, არ გინდათ რომ თქვენზე კარგად ფიქრობდნენ, კარგად გიგონებდნენ? ხო გინდათ ეს არა? გააყოლეთ მას ამისი მიზეზი, რომ შედეგი ასეთი იყოს. არ შეიძლება გაბრაზება. ამრიგად თუ ამ ბილიკზე დგებით, რომ ჰუმანური გინდათ გახდეთ, გაბრაზებას ხაზი გადაუსვით. ნუ, მისი ცნამორბედია გაღიზიანება. როცა გაღიზიანები, მაშინ ბრაზდები, ხო? მოიცდი გაღიზიანება. განმარტო ბავშვებთან. და რა გაღიზიანებს შედავლოცილო, რის გამო გაღიზიანდები, შენ ხო უკვე დიდი ხარ. თუ გაღიზიანება გინდა, გაღიზიანდი შენ თავზე, რომ ძველ რაღაცა დაშტაბულ გაკვეთებს აძლევ ბავშვებს და ამ ცინცხალ ბავშვებს კიდევ ინდიგოები რო ქვიათ, არა? გონება უჩერდებათ. ამაზე გაღიზიანდი. შენ თავს აუჯანყდი. ბავშვი არ არის აქ დამნაშავე. კარგი? ამერიგად. მოიცედ ეს გაღიზიანება. ოჯახშიც მშვენიერი ადამიანი გახდები, საკუთარ შვილებს აღარ უყვირი, თავს არ ესხმი, არა? სულ დარიგებებში არ ახარ, სულ ჭკის ჭალებაში არ ახარ. მასწავლებლები უნდა წავართვათ ეს სიტყვა, მასწავლებელი, ცით, ბევრი კი არ არის სამის, სულ ჭკის დარიგებაშია. ჭკის დამრიგებლები, მასწავლებლები კი არ არიან. არა, მოძალადები არიან. გინდა თუ რა ასე მოიქეცი, შენ მირჩე, როგორ მოიქცე, თორემ როგორ მოიქცევი, ეს ჩემი საქმეა. მაგრამ შენ კეთილად მირჩიე, დამარწმუნი ამაში. უნდობლობა. კი, 10-ჯერ უნდობლობელი რო იყოს ბავშვი, შენს ხელს არის შემკობა. აქეთ კი უნდა მოაბრუნდე და არა იქით კი ხელი კრა. არ გენდობიო ბავშვს რო ეტყვი, ესე იგი იმაში ზრდი, საპასხო უნდობლობა შენს მიმართ და თავის მიმართაც. რა გამოგივიდა ამით? მაგრამ ამ ბავშვს, რომელსაც არ ენდობი გულში, მაგრამ ნდობას გამოუცხადებ, მას ეს ბავშვი შენს კი მოიმართება. და ნდობასაც გამოგიცხადებს, თვითონაც მოემატება ნდობა. გამიგეთ? უნდობლობა. სიმკაცრე. ზოგიერთ როგორ დაბახო, ზოგიერთ მას მე მკაცრი ვარ. და სხვა ის ზამკაცრი მასწავლებელი, თვითონაც მკაცრი მასწავლებელი, ეს აი უნდა ის დაუდგა პოსტამენტი და ზედ დააყენო, როგორ ზედ ძეგლი. სიმკაცრე კი არ უნდა ბავშვს, გაგება უნდა. თუ არ იცი რატომ არ შეასრულა, რატომ მოიქცა ასე, და იმ წავსე სიმკაცრეზე გადაყო, ესე იგი დაჟაზე გადადიხარ, ხომ შეიძლება რომ ძალიან შეცდე. და რამდენჯერ ყოფილა ბავშვებისთვის, რომელიღაც ბავშვის მიგვიბრალები ან ქურდობა, ან რაღაც სხვა ამგვარი, და მე აღმოჩნდა ეს არ იყო ქურდი, მაგრამ როცა მივაბრადეთ, ის ხო დაიტანჯა, ის ხო დაქვეითა თავის აღზრდაში. აი ას ჩემოძიებასებო დაჟა წახალისება, ბრძანებლობა, დაკითხვა, გამოკითხვა. აი ეს ყველაფერი რა არის იცით? აი პედაგოგური სანაგვე უნდა შევქმნათ, იქ უნდა ჩავყაროთ ესენი. გვაქვს ბევრი რაღაცა ისეთი, რომელიც აი როგორც ჩვენს მეტყოლებაშიაც არის ბევრი,
უსორ მასორ გაუმართავი სიტყვა არა მოუზომავი სიტყვა ნაგავი ეს ყველაფერ ჩვენ მეტოდების არაგვარი რა თქმა უნდა არ უნდა მოიცილოთ დრო მოიცილებთ სად გადავყაროთ იქ შეიძლება საღარ დაბრუნდებიან ჩვენ შესენი ხო აი ეს არის სიყვარულის გამოვლენის საქმე მოდი ასე წესი მივიღოთ ისე უნდა გვიყვარდეს ბავშვები რომ შეგვიყვარონ ჩვენ ისეთი საქმეები უნდა შევთავაზოთ რომ მათ უკან დაგუბრუნონ ასეთივე კარგი საქმეები გამიგეთ ბავშვი წინასწარ ვერ შეგიყვარს თუმცა პირველ კლასში რომ მოდის სკოლაში უყვარს მასწავლებელი წინასწარ უყვარს მასწავლებელი მაგრამ ერთ ორ კვირაში ან ერთ ორ თვეში გაიგებს რომ თურმე არ უნდა უყვარდეს ეს მასწავლებელი ძალიან ჯიჩღინაა ჩაჯიდება არ მოსწონს და მოსწონს რაღაცები ვიღაცაკებს ვიღაცას არაკებს ამიტომ თქვენ ჩით რომ ბავშვების 20-25% ნაწყენია თავის მასწავლებელზე არ უყვარვარ მეო ისინი კლასში გისხედან ნაც განაწყენებული ბავშვები როგორ შეიძლება განაწყენებული ბავშვი ასალო მოდი მოძებნოთ ყველაფერი გვიყვარდეს ისე რომ მათგან საპასუხო სიყვარული მივიღოთ და მივიღოთ უხვად გან არ არიან ასეთი მასწავლებლები არიან და ბევრიც არის ასეთი მასწავლებელი ისინი რო არიყვნენ დაიღუპებოდა სკოლა თქვენ ეს რიგები უნდა გაამროთ თქვენ თუ უნდა იყო თუ ხართ ასეთები კიდე უკეთესი თუ ამას რამეს მიუმატებ და უფრო მეტად შეყურებ ბავშვს მაშინ კიდე უფრო უკეთესი გამიგეთ მაგრამ თუ ეს გვაკლია უთოთ უნდა შევისოთ ეს ნაკლი ჩემო ძირფასება როგორ გიყვარდეს ბავშვი აი გიყვარდეს კეთილი ურთიერთობები ჩემთან ურთიერთობაში ბავშვი უნდა ხაროდეს რაღაცა უნდა ესმოდეს უნდა ესმოდეს ჩემი თანაგრძნობა ისაც რომ მე მისი მეგობარი ვარ და არა ზედამხედველი არა არა მბრძანებელი ვარ მეგობარი ვარ მისი წუხილი მე მააწუხებს მისი დაცვა მინდა და ვიცავ მას მაშინაც როცა ის არ არის მართალი აი ავდექი და დავიცავი მე ის ამითი სინდისი გაუღვიძე გამიგეთ მე აღმზრდელი ვარ ქურც კი არ დავიცა ასე არა ქურც ქურდობა ზავაბრადებ კაცო იმიტომ რომ ეს უნდა ბავშვ მე ბავშვ ქურდზე არ გელაპარაკებდი და ბავშვის ქურდობა ქურდობა არ არის ეს ნაკლია მაგრამ დიდი რო ქურდობს ეს უკვე გამოსასწორებელია და შეიძლება ამას ამ გამოსწორებას რაღაცა იზოლირებას დაშერდეს არა თითოეული ბავშვი წარმატებული გახადეთ თქვენს თქვენთან ურთიერთობაში და განსაკუთრებით გაკვეთებებზე წარმატებული გახადეთ არაო არასწორი ეგ პასუხიო არასოდეს პირიდან არ წამოგცდეთ ბავშვო არასეტყვი ეს ნიშნავს თქვენს უკმაყოფილებასაც ხო ხომ ტონით ეტყვი ამ არას არა რაღაცა ტონი უნდა უთხრა მისზე და ტონში უკვე უკმაყოფილებაა ხო გაუფრთხილდით თქვენს ტონს იმიტომ რომ სიტყვები კარგი გვაქვს სხვა ხანდახან მაგრამ იმ სიტყვებში ჩადებულია ჩვენი უარყოფითი ტონი ბავშვმა ტონი მიიღო სიტყვა ვერ მიიღო ამიტომ გაუფრთხილდით ტონს რომ მასში თანაგრძნობა იყოს სიყვარული იყოს პატივისცემა იყოს გაგება იყოს გულისხმერება იყოს ბევრ რაღაც უნდა იყოს მასში პირადი ურთიერთობები გდებათ უნდა დაამყაროთ ბავშვებთან პირადი რა შენ და ეს ერთი მოსწავლე შენ და ის მეორე მოსწავლე ყველას რაღაცა ის უნდა ჰქონდეს იცით თქვენთან რაღაცა გასაიდუმლოებული ერთი კარგი მეთოდი გვაქვს ალბათ აგიხსენით კიდეც მაგრამ ზოგიერთ რამეს დავამატებ აი რომ მიეცეთ ბავშვს რაღაცა მოსწავლეს რაღაც რთული კითხვა ხო რთული კითხვა ნუ სიტყვაზე ვამბობ რას უდრის რიცხვთა ჯამი ერთიდან ასამდე მივეცი ეს კითხვა მეოთხე კლასელებს მეხუთეს მეექვსეს ვინმე გიპასუხებ სწრაფად რას უდრის რა ან ქაღალდი აიღოს ან კალკულატორი რომ ერთიდან ასამდე რიცხვები შეაჯამოს ე საცავ გიყოს ჩვენესა კითხვა იმისია რომ მიხედულობა გამოიჩინოს და უცბად გიტყვის აი ამას უდრის ეს ამოუხსნა დამოუხსნას ეს მაგრამ ეს გაუჭირდება ბავშვებს მე რა გავაკეთო უთხ მეტყვი ყურში მიჩურჩულეთ ვინ როგორ აკეთებს ამას ან ვინა პასუხი მიიღო ხო
და დავდივა რიგებს შორის, სწრაფად მოძრაო, ერთთან მივედი, ჩავიმუხლე, ყური ტუჩებთან მიუდე, ანიმან თვითონ შეჩარა თავისი ყური ტუჩები ჩემს ყურზე, მე მასალმო ტოტოტოტოტოტოტოტო მიჩურჩულა რაღაცა. მე კიდე თვალი ჩაღდე ვეთყვი, ბიჭო, რა კარგი ვინ ხარ შენ, რა კარგი ხარ რომ შენ მე მყევხარ რა. ან თვალებს შეუკებ, გამოხედვას შეუკებ, ანიმას შეუკებ, რომ ასეთი გონება გახსნილა და მრავხელა ნიჭი აქვს. ან პატარა ძმისთვის მოკითხვას გადავცემ რა, ეს ჩავიჩურჩულეთ ჩვენ ერთმანეთთან და ჩვენი ურთიერთობა შეიკრა ამით. არ ამ დარგაი კლასში. მეორეს მეორე უთხარ, მესამეს მესამე უთხარი, ასე ჩამოვიქროლე მერხებს შორის. ყველამ თავისი პასუხი მომცა, ვინ წავაკეზე, ვინ წავეშველე, ვისთან კიდევ გაოცდი და ბოლოს ამოშთება ვინმე, რომელიც მეტყვის მასწავლებელო. ერთიდან ასამდე ერთი წლის ჯამი უდრის ამასად ამას. მე არ გეუბნები თქვენ რას უდრის. აბა თქვენთან მიხვდით ამას, რას უდრის. არა. აი ასეთი ურთიერთობები. გამიგეთ, ამ ურთიერთობებში იბადება ბავშვის სწრაფვა ჩვენსკენ. თუ თქვენ გქონიათ საყვარელი ყავა და საყვარელი მასებელი, ხომ გავსოთ რა გიაბეთ ჩემს მასწავლებელზე არა? მას შევწირე ჰიმნი, მიუძღვნი მას. თქვენს დაუწერეთ ჰიმნი თქვენს მასებელს და ამოკრიფეთ იმისაგან ის მეთოდები, რის გამოც ის თქვენ შეგიყვარდათ. ამოკრიფეთ და ჰუმანური მასებელი თავისთავად გახდებით. ღიმილი. როგორი გაქვთ ჩემო ძიფასობა ღიმილი? ღიმილი არ გაქრეს თქვენი სახიდან. გამიგეთ, განამართლა ამაზე ვარ ლაპარაკი, ტუჩები უნდა იყოს გახსნილი და დაკრეჭილი პირები უნდა ქონდეს, ეგ არ არის ღიმელი. ღიმელი ხანდახან აი შუბლის შეკრომაც იცის, თვალის გამოხედვა შეიძლება იყოს, ან და ღიმელი შეიძლება იყოს მართლა ღიმელი, კეთილი, წაკეზებისა, პატივისცემისა, სიყვარულისა, არის ესეთი ღიმელები. გამიგეთ, აი ეს ღიმელი შემოქმედება და სხვამგვარები, თანასწორობა, თანაგრძნობა, ერთგულება. ალბათ საკუთარი პიროვნული თვისებები უნდა უჩვენოთ კიდევ ბავშვებს. რა არის ესა? აი ეს არის თქვენი კეთილგანწყობა, თქვენი გარეგნობაც. ესეთი ლამაზი ხართ, რომ ბავშვს უყვარხართ. ლამაზი, სუფთა, ფაქიზი. თუ მასწავლებელი ხარ, რა საკვირველი უნდა კოპცია იყოს ჩემო ძირფასო? არ მიხვიდე ბალახონებით ბავშვებთან, რაც ხელს მოგეც, უცბა წამოიცო და გაქანდი იქითკენ. არა, გაუფრთხილდი ფეხსაცმელსაც, რომ სუფთა იყოს ის, კააბას გაუფრთხილდი, კოსტუმს გაუფრთხილდი მასწავლებელო, ხო? გაუფრთხილდი თმის ვარცხნასაც, ყველაფერს. კეთილი მასწავლებელო, ქალბატონებო, ფრჩხილებს გაუფრთხილდი თქვენი ჭირებით. თუ ბავშვი თქვენს ფრჩხილებში ჭუჭს დაინახავს, რა იქნება ეგა? გაუფრთხილდი რიგლებიდან სუნი არ ამოგვდიოდეს ჩემო ძირფასო. მიხვალ ბავშვთან ახლოს და იმას ეს სუნი, ო ეს როგორ შეიძლება თქვენ ჭირებით? არა, აი ეს ყველაფერი არის ის, რამაც ბავშვი უნდა ამოზარდოს საპასუხო, თქვენ და მის საპასუხო სიყვარული. თქვენი ადამიანობა მასში ადამიანობას დაბადებს. მე ჩემი საუბარი დავამთავრე ჩემო ძირფასებო. მინდოდა მეაბნა ერთი გიორგის ისტორია, რომელშიაც გამოჩნდება ეს სიყვარულის პრაქტიკა და გამოცდებას, მაგრამ ამას შემდეგ გიამბობთ. და შემდეგი თემა იქნება საუბარი, მიეწუნება საუბარს მასწავლებელზე. მასწავლებელი თვითონ რა არის თვითონ ეს სიტყვა, რა მნიშვნელობა აქვს მას და რითი უნდა იყოს შემკული მასწავლებელი, რითი არ უნდა იყოს დახუნცლული მასწავლებელი. აი ამაზე გვქნება შემდგომი. ახლა დავალება ასეთია. გადაამოწმეთ თქვენი სიყვარული მოსწავლეთა მიმართ. აი მცნებათა შესაბამისად, რაც სახარებიდან ამოვიკითხეთ, გადაამოწმეთ ერთი. ხომ? და სად ემთხოვა, სად არ ემთხოვა, ეს თქვენთვის გააკეთეთ, ეს მოხსნება კი არ უნდა გაუკეთოთ ვინმეს, რომ ჩემი სიყვარული თურმე ასეთი ყოფდა და ასეთი არაო. არა, გადაამოწმეთ. სად გამოგდით, სად არ გამოგდით, სად უნდა შეივსოთ ურთიერთობა ბავშვთან და ეს კი არ გადადოთ. ხვალიდან უკვე სადეთ ერთი რაღაცის გაკეთება. სადეთ ნაბიჯ-ნაბიჯში დახვიდეთ ამ სიყვარულის ცაში აწვდილ კიბესთან. სრულ სიყვარულს ჩვენ ვერასოდეს ვერ ვისწავლით. მაგრამ რომ არ ვეცადოთ, ვისწავლოთ, აი უკვე იქნება ჩვენი ცოდვა. აი
დაუნთერჩემი საუბარი. მინდა მოგეხუიოთ ყველას და გითხრათ რა, კარგები ხართ რომ მისმენთ. კეთილი სიკეთეს გისურვეთ, შემოჯერფასო და წარმატებას ოჯახშიც და ბავშვებთანაც.